ადე. აალაგე ოთახი რო უნდა დავალაგო სანამ წავალთ. მიდი. გაუმარჯოს. რას? ადე კაცო რაღაცას არა იმა რაღაცას. ეხა ნახეთ რა. აი ეს ფეხსაცმელები მე რამდენად დავალაგ, ნინოსები არც ერთი აღარ არის. სად არის ნინოს ფეხსაცმელები რა უყავი? ეგ საიდან მოიტანე ეგ მამას სამუშაო ფეხს? სად არის ნინოსები? ბაცაცო. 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 შენ მაგრად უნდა მოგვხვდეს. მაგრად, ესე იგი 200 ჯერ დავალაგეთ, ბარბარესიც აკლია, არ არის? ნინოსი არც ერთი არ არის. ეს ემალება უკვე. აჰა, აი ნინოსები აქ არის. აი აქედან წაუღია ის. გაუბედურა, გაუბედურა რაღა. უნდა გაგამწარო შენ. შენ უნდა გაგამწარო. 200 ჯერ, დღეში 200 ჯერ შეიძლება რო აი ეს ვალაგო? გაიტა, გამოიტა, გაიტა, გამოიტა. ბიჭო, გაბრაზებს შენც. ვახ, კაცო, ეს ვინ არის? სად ხარ? ბაცაცო. ბაცაცო. ბიჭო. აი შენ თუ არ გაგამწარო შენ შეულუაშებიანო ხულიკო, ჩამ ვაიმე შენ რომ მაგაზია ხვიდე გაგამწარე. მოეთრი, მოდი. მოდი აქ, ჩემო დებილო ბიჭო. ვაიმე იტი წიტილია ხახო, როგორ ავცემო ნახეთ რა ლამაზია. ეს პატარა ულუაშები უნდა დაგაცალო, აი ეს პატარა კიჭებიც რო გაქვს დაგაცალო. ვაიმე, ვაიმე როგორ მიყვარს. ბაცაცო, ბაცაცო მომხედე. დაგახრჩო კატასავით. თვალები ნახე რა. რა ონავარია ეს, წამო. აიღო მაკედან ჩუსტი არაფერი. წამოდი ქათმეს ვაჭამოთ. ვიდეო უკვე დაიდო. ხო და ეხლა მზე არის ხალხო ნახე, ძალიან მაგარი ამინდია, მაგრამ ის არის. რა ქვია? ცივა და ამიტომ ეს ამოვიღოთ. მილიონჯერ მოვქაფე უკვე, მაგრამ მაინც კიდე სჭირდება. ყარაულში ვარ, რომ არ ჩამექაფოს. ეხა ქათმებსაც გამოვუშვებ, ოთახს მივალაგებ და მზად ვიქნები წასასვლელად. უბრალოდ ველოდები ლაშას ან იოანეს ზარს, რომ გამოვედით, რომ მეტყვიან რა. სანამ აქამდე ამოვლენ და აქ ხვდები ხოლმე მე. არ ვიცი უკვე ორი თუ სამი წელია? ორი არა, შარშან ხო ვიყავი, შარშან წინაც, იმის წინაც მე მგონი, აღარ მახსოვს რამდენიმე წელია მე მატიანესავით ვაგროვებ ვიდეოებს. ამას აქ დავდებ. ამას დავაფარებ. კარგად მომივიდეს. და გამწვავს ჩავრთავთ, რა თქმა უნდა. ასე. ერთ საათში გამოიქება საეცხის მანქანა. ხო და ანუ რას ვამბობდი? არ მახსოვს თქო რა, რამდენი წელი არის უკვე ეს ვიდეოები YouTube-ზე დევს. ტრადიციულად ყველა მათ იცის ხოლმე რომ ამ დროს ვიდეოებს ვიღებ. და აი ყველა ხო ხვდება ხოლმე ამ ვიდეოში, რა თქმა უნდა, იცვლელობაში იღებს ხოლმე მონაწილეობას და რაღაცა მოგონების სახით ვიდეო დღიური გვაქვს ხოლმე. ვიღებ ყველაფერს ხოლმე, რავი, რაც მოხდება, რაც ვფიქრობ ხოლმე, რომ კადრში უნდა მოხვდეს რა, რომ მერე კაი საყურებელი იყოს. მე თვითონაც კი უყურებ ხოლმე მერე. ერთი გული მწყდება იმაზე, რომ დღეს, კი არა და წელს არ ვიქნები ნათლისღებაზე. აი ეს წყლის გადასხმის პროცესს ვერ დავესწრები. ისიც რამდენიმე წელია ვიღებ უკვე მაგ ვიდეოებს და არის ჩემს გვერდზე. იმიტომ ვერ დავესწრები, რომ მაგ დღეს ვიქნებით ბაკურიანში. ცეკვიდან ნინო პირველად მიდის ბაკურიანში. ხო და მანდ. მოვდივარ. დამიძახთათ. ამოვიღოთ. ეხა ბაცაცუა ეგ რომ მოვა. თან მისი კუდილდება, იმედი არ არის აქ. ეშინია უკვე აქ რომ მოდის ვეჩხუბები და ცოცხის ადგილია. ცოცხი ვყრით ხოლმე, საღამოს რო აქ ასხდებიან ხოლმე და უკვე ნელ-ნელა მიეჩვივნენ. უბრალოდ თუ ერთი დღე ჩავაგდეთ და არ შევყარეთ, მერე ისევ სულ ყველა. ო, მოვდივარ. მოვედი, მოვედი. ასე. აბა, გამოვიდა სასტავი. შენ არა ყიოდი, გამოდი, ტიტლიკანა. ჩემი ლამაზი გოგოები. სად არის თქვენი ძმა? აჰა. გავუშვი ხელი. თავხედი უზრდელი. ხალხნო, აი ესენი არიან ქათმები სულ უყურე. ან ჭიჭილები არ გეგონოთ, ხალხნო, პატარა ქათმები არიან ეს ჩვეულებრივ. ეს ქათამია. აი ამის შვილები არიან, აი აი. წითელი როა, მაგის შვილები არიან. აბა ეს ვინ არის? ეს ობოლაა, პირველი ინკუბატორის, თემუს ინკუბატორის. მე ეხა ბაცაცო თუ იქ არის შენი ბაცაცოს მცემა ნახეთ თქვენა. არა. აბა, გამატარეთ, ნუ გეშინიათ. ცოცხის ნუ გეშინიათ. ჭამეთ. ბაცაცო, ვაიმე, აბა ეხა ქდება უსვი. სხვათა შორის ჭკვიანი ძაღლი არის, შეიძლება ამაზე რაღაცეების სწავლა, იმიტომ რომ იცის ცოცხის გემო. მიხვდა რომ აქ მეორედ აღარ უნდა მიეკაროს. ჯერ მარტო ისეთი სახი აქვს, რომ სახის გამო უნდა ბეგო სულ. ხო ბაცაცო, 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 ხო ჩემო ლამაზო. აი მაგრასაცემი ხო ხარ, ჩემო სიხარულო. მაგარი ცაციმი ხარ, დედას ლამაზო. აბა, სად არის ეს ბავში? ბაცაცო. ბაცაცო ვინ არის? ცოცხის ამ მდგომარეობაში არ ეშინია, იმიტომ რომ მიდის და შლის და ხელში თუ გიჭირა უკვე მოქმედებაში რომ მოდის, მაგრად ეშინია. ბაცაცო! ჩემი ლამაზი, ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? ბაცაცო. სახელი რა მაგრა ესმის? ბაცაცო! ბაცაცო. აჰა, ეხა დაყრუდა. სად არის ჩემი ბაცაცო? მშვენიერი სახელი დაერქვა. გადაგაცლი ქოჩორს, შენ რო ქათამს მიეკარო. საჭმელი გაქვს, ნაჭამი ხარ, წყალიც გაქვს, რა იქენი? ყველაფერი გაქვს, ვსო. ქათმებს ვაჭამეთ, წყალი დავსვათ, ტუპის ვაჭმე მარტო. ეხა ადის ისევ ფეხსაცმელებთან. მაინდა-მაინც ნინოსები უნდა იყოს. აი ხა ნახე, უყურე. პოზები ნახე, რომ ერთი შედი რო რა, შედი, მე შენ განახებ. შედიო. არ გამოიღო ბათინკი. არ გამოიღო. რა მაგარი ბატია. და თუ ტელეფონი. აი ხა და აი ამაზე მივაყუდებ ნინოს ფეხსაცმელზე და მაინდა-მაინც მაგას აიღებს აქედან, უყურეთ. მაინტერესებს. იმედია არ გადმოატყაპანებს. აბა, ბაცაცო. წავედი. შევედი. არა იყო, ეგ გამოდი მაგედან. დედა, როგორი ღვთიური სახით აზის ეს ბავში, არაფერი დაუშავებია. არაფერი დაუშავებია საერთოდ, აი ექაზე ის აი. აი რო გინდა ფაქტზე დაიჭირო და რო ვერ იჭერ, აი ეგ არის. ახმაურდნენ ჩემი სოფლის პრინცი. აბა რა გინდათ აქ, რა გინდათ? ქშა, დროზე მიდი. ადგილი არ გყოფნით იქით? ვინმე ხო არ მოკლეს? აბა ვინმე ხო არ მოკლეს? ეხა რამდენი მამალია? აი ეს მამალია. უყურე, უყურე. ხო არის ღირსი რომ მიასიკვდილო. ეს არის მამალი. აი ესეც არის მამალი, სადა ხარ? აი ეს, აი ესეც მამალია. აქედან ჯერ არ ვიცი პატარები არიან ეს შავები. აი ეს მთავარი მამალია შავი. ნახე რა ლამაზია. ერთი ბეწვია და აზანზარებს მოკლედ. აი ისიც მამალია, ის უბედური ისა. ანა რა სცივა კურტუმი ნახეთ ხახნო რა დღეში აქ ამ უბედურს. რამის არის რამე ტოტიანი ჩავაცვა. და ეს ორი ინდაური. ძველი ახალი წლისთვის დავკლავ ალბათ მაგას. ეს აქ თეთრი იმალება და აქ ეს პატარაა ჯერ. აი ეს არის თემოს ინკუბატორის ქალბატონი. ძალიან საყვარელი. ვაიმე, კადრში არაფერი მოხდეს ეხლა რატო? აჰა, ელაპარაკი ამას. იმაზე, ჯენტლმენობაზე, ვირი წაართვა. აი ეს ქალბატონი დედოფალი მოვიდა. მიყვარს ამათი ყურება. აი ეს იყო კრუხი. ამან გამოჩეკა სამი ცალი. სამი ცალი გამოჩეკა აი ემან. და სად არის ამათი დედა? წითელი სად არის? აი იქით არის წასული. და აი. აი აქ, აი ეს წითელი არის კრუხი და ამან გამოჩეკა 12 ცალი. ერთი ბეწვეები, პატარები. აჰა. კრუხის ტოლები რო გახდნენ ეს მამლებიც ახლა. ხო. აი ეს სამი გაიზარდა ერთად, აი ეს ინდაური, აი ეს შავი და ოჰოჰოჰოჰო. მაგე ისაა ყველაზე მაგარი მამალი. წაველი თორე ამის ამათ ყურებაში გავშვდი. წადი დაიბანე ხელპირი. მიდი. ჰეი, ბუერა. ნინო გაყარე რა ქათმები მაგედან. ნინო. მოდი აქ ჩემთან მოხვალ? ვაიმე გაიპყო რა ეგ რა ხე რა. რა დაიცე დაიცე დააცადე დააცადე. დააცადე რასა? დედლებმაც იციან. აბა დაუშტინო თუ დაილუყლუყებს. მივანი ცოტა ხოლმე მამალი რო ყავდა და დაუშტინო. დაიცე აბა გაიფხოროს ერთ წუთი აღარ გააგდო. რა სასაცილო არის. რა ლამაზია, აი ფითქი და თეთრი არის. აჰა. ო დამეხვიდე და ჩასიკვდილო ინდაურების არა მსგავსი. ჯერ არ არის რეაქცია არა აქვს. აი ესეც გაიფხორო. რა არის ქართულსაც ეკვავენ ხალხო აგე? დაისია. შავი და თეთრი. მაგრამ მე მგონი რატო რატო დაყე? რა არის ჯარია? აი ეს ამას ის უნდა დაისის მუსიკა მოუხდებოდა ამას.. ვსო, ეხა უკვე შემიძლია დავიწყო დალაგება. და ხო რა. კარგად მოვასწრებ. ხა ნეტა მაიკომ თუ მომწერა. მე მექ რომ შემოდიო დამცხა მაშინ. არა გარეთ კაი იყო. ვნახოთ, ხმაც არა მაქვს ჩართული, მაიკოს მივწერ, რომელზე გაგიმზადო მეთქი და ნინო. არ მოუწერი. აი მე ხარ რაში გაშტირდება ხოლმე ეს ტელეფონი. არა, არ მოუწერია მაიკოს. მაიკოს 47 წუთის წინ მივწერე. აჰა. ესეც ეს. ეხლა ავიღებ ყურსასმენებს, რომელიც სავარაუდოდ აქ არა მაქვს. და მაქვს ოთახში. ჩავრთავ მუსიკას და დავიწყებ მილაგებ მოლაგებას. ტვირსასროლ მესამე შუქი. რისი სუნი დგა? რისი დგა? სარემსი შემოვიტანე, ვაიმე, ერთი ეკა და სხვა. რა გჭირდა? თემუზე ნაყიდი ყურსასმენები. დიდად არ მომწონს ესენი. ანუ წინაზე რომელიც ვიყიდე ძალიან მაგრები იყო. უბრალოდ დავკარგე. ერთი ცალი დავკარგე, სად დავკარგე არ ვიცი. ისე კარგად ჯდებოდა ყურში, რომ მართლა კაი იყო და ეს მძვრება. აბა. შევუდგეთ საქმეს. საჯარიმო ვიდეოსავით არის ეხა ეს. შემოვლა ეზოში ყოფნა ქათამ წიწილკატასთან და ძაღლთან. ეგ ჩემი ყოველდღიური განუყოფელი ნაწილია და ძალიან მიყვარს ხოლმე ეგ მომენტები მაგათთან ურთიერთობა და ხო და ეგრე სიტყვით. ამის მერე ვიდეო უკვე იქნება მსვლელობის. ხო და იქამდე დაგემშვიდობებით, მოვიმზადოთ ეხა სამაგისოდ. მაგრად, კიდევ და კიდევ გილოცავთ..